61 საჯარო სკოლის მოსწავლე და ტელესტუდიო ინკოგნიტოს ნორჩი ჟურნალისტი ელენე გორჯელაძე. დღეს ჩვენი გადაცემა მინდა დავიწყო ქალბატონ მანანასთან. 26 წელია ზრდის ნორჩ ჟურნალისტებს. მას მრავალფრივი განათლება აქვს მიღებული, თუმცა მის მთავარ პროფესიად ჟურნალისტობას მიიჩნევს. ნომინაციაში გამოცდილება და ხარისხი 2023 ჯილდოვდება ქალბატონი მანანა გაბრიჭიძე. აპლოდისმენტები თუ შეიძლება. უღრმესი მადლობა. პირველ რიგში მინდა მადლობა გადავუხადო აი ამ ორ ძვირფას ქალბატონს, რომლებმაც მადლობა მოგვეცით ძალა ჩვენ ქალბატონებს, რომ კიდევ უფრო მეტი ვაკეთოთ. მინდა ნათიას განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო, იმიტომ რომ მე ერთ დროს BBC აკადემია გავასრულე. მადლობა ამისთვის შენ. არ მინდა გამოვრჩეს ჟიურის წევრები, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ აუცილებლად გამختارიყავი მე თქვენი გუნდის წევრი და მადლობა ყველას აბსოლუტურად. მათ რა საოცარი საღამოა და ქალბატონებს მართლა გვჭირდება აი ესე რაღაცა, ასე ვთქვათ, შექება, წახალისება და მადლობა ამისთვის თქვენ. მე რაც შემეძლება ყველაფერს გავაკეთებ და როგორც ლიდერი ქალი კიდევ ერთხელ ვაჩვენებ ნებისმიერ ქალბატონს თუ როგორ შეიძლება იყოს ლიდერი ქალი. წარმატებები, წარმატებები და უამრავი წარმატებები. დიდი მადლობა ქალბატონ მანანას, კიდევ ერთხელ აპლოდისმენტების ფონზე მიულოცოთ მას ეს ნომინაცია, გილოცავთ აქვე მუსიკა და აქვე ფოტო, რომელიც სამახსოვროდ დარჩება მას. დიდი მადლობა. აპლოდისმენტები. მოგესალმებით ქალბატონო მანანა, მინდა დაწვრილებით უამბოთ ჩვენს მაყურებელს სტუდიის შესახებ. მეც მოგესალმები, ჩემო კარგო, პირველ რიგში ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ესეთი მართლა აი წყაროსავით სუფთა და კამკამა ბავშვები შემოგვერთნენ ინკოგნიტოში. ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან მომწონს ჩემი საქმე, მიყვარს ყველაზე მეტად, რაც უკვე ცნობილია ეს ფაქტი და რაც შეეხება 61 საჯარო სკოლას, ელენე. ძალიან ბევრი კარგი ბავშვი გვყავს ამ სკოლიდან გაზრდილი, აი ეს მრავალჯერ მithქვას და ქალბატონმა მადინამაც აღნიშნა. ქალბატონ მანანას არაჩვეულებრივი სიუჟეტები აქვს გაკეთებული. ჩემთანაც ჰქონდათ ინტერვიუ და ძალიან კმაყოფილი დავრჩი იმ ინტერვიუთი, თქვენს დიდი სიალუნებით მოგცემთ ინტერვიუს. კაბერესთან მუშაობას სწავლობ ალბათ. ძალიან სასიამოვნოა. მოგწონს ინკოგნიტოსთან მუშაობა? ძალიან. ძალიან. მე ძალიან მომიწონე, მინდა გითხრა. არაჩვეულებრივად მეტყვერე, ძალიან კარგად. ეს ქალბატონი მანანას დამსახურებაა თუ თავიდანვე ასე მეტყველებდი? არა, მეტყველებდე ნამდვილად კარგად, უბრალოდ დიქციაზე ვიმუშავეთ, ხო? დიახ. და ძალიან შედეგიანად. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებთ. ის არასოდეს არ ყოფილა, რომ 61 საჯარო სკოლას თავად გამოეყოს ამისთვის სპეციალური გარემო ოფისი და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია დღეს ვიცით, რომ ყველაზე დიდი პრობლემა არის ტრანსპორტირება, დროის პრობლემა და მშობლისთვის ყველაზე კომფორტულია, რომ სკოლაში სანამ გახანგრძლივებულ ბავშვი მანამდე გაკვეთილზე ჩვენთან ესწრება, ან გაკვეთილების შემდეგ ჯერ ჩვენთან ესწრება, მერე გადადის გახანგრძლივებულში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამისთვის. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა 61 საჯარო სკოლას, იმიტომ რომ და დირექციას, იმიტომ რომ მათი მონდომების გარეშე ეს ნამდვილად ვერ იქნებოდა. რაც შეეხება ელენიკოს, მე მინდა ელენიკო გითხრა, რომ შენ იმდენად კარგად გაუგე და აუღე ამ სულ მოკლე ხანში ამ ყველაფერს, რომ მე დარწმუნებული ვარ, შენ ერთადერთი ჩემი საამაყო გოგო იქნები, რომელიც ძალიან მრავალ ყავს და ყველანი მიყვარხართ რომელ თაობასაც საამაყო თაობას ვეძახი, იმიტომ რომ უამრავი თაობა მყავს გაზრდილი. პირველ რიგში მადლობა რომ გვიმასპინძლეთ. ვიცით რომ 61 საჯარო სკოლის უამრავი თაობა ინკოგნიტო სტუდიაში არის გაზრდილი. მათ წარმატებებზე კი მოგვიანებით ვისაუბროთ. დიახ, მოგვიანებით ვისაუბროთ, თუმცა ყველამ კარგად იცის საბა ტაბაღუა, ნინო ქობალია, არ მინდა ვინმე გამომრჩეს, ქეთი კვაღილიძე, კიდევ ქეთი და მარიამი, გვარები ზუსტად კარგად არ მახსოვს და არ მინდა რომ შევცდე. ასევე მიშიკო ბედინაშვილი, რომელიც სხვათა შორის დაფინანსებულ პროექტში მოხვდა და ძალიან ნიჭიერი იყო და მართლა სალათშოვი მიყავდა როგორც ბიჭს გადაცემა და ძალიან კარგი იყო. მოკლედ ძალიან ბევრი თაობა გვყავს გაზრდილი, ვინც სერიოზული წარმატებები ნახა ამ სკოლიდან და ზუსტად სწორედ ეს ვიტყვი რომ აი ამან ძალიან შეუწყო ხელი და ქალბატონ მადინას ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ აი ამ ყველაფერს. ბაზაძე, მარიამ ბაზაძე, რომელიც მართლა ბაზა იყო იმისა, რომ აქ ფილიალი გამختارიყო, მარიამი უნიჭიერესია და ძალიან ბევრი კარგი გადაცემა აქვს გაკეთებული, სხვათა შორის პირველი გადაცემა სწორედ სკოლის თანაკლასელებთან ერთად გააკეთა და ძალიან კარგად გაართვა, ასე ვთქვათ, თავი. მოკლედ მე მგონია, რომ ჩვენ სკოლაში გახსნილი ეს ფილიალი უკვე ძალიან მალე დაიწყებს მუშაობას და ალბათ დეტალები გაინტერესებთ მშობლებო, როგორც ასეთი სკოლაში გასაუბრება და მიღება ორშაბათს და პარასკევს, სადაც გახანგრძლივებულის ჯგუფები არის, იქ გვაქვს ჩვენი, ასე ვთქვათ, პავილიონი, პატარა პავილიონი და მათ შეგიძლიათ მოვიდეთ გასაუბრებაზე, ხო? და ვისაც სურვილობა შემოგვერთდება. ახლა კი მინდა გკითხოთ, რას შევთავაზებთ ჩვენი სკოლის ბავშვებსა და მშობლებს? რას შევთავაზებთ ჩვენი სკოლის ბავშვებს და მშობლებს? ნახე, ელენიკო, რა კარგად, პირველად შენ რამდენი დღეა რაც მუშაობ? დაახლოებით იქნება 4-5 გაკვეთილი, ხო? მაქსიმუმს ვამბობ, აი მაქსიმუმს, არც არის შეიძლება ამდენი. ნახე, რამდენი რამე ვისწავლეთ. ვისწავლეთ როგორ გვეჭიროს თავი, ვისწავლეთ როგორ ვისაუბროთ რესპონდენტთან, ვისწავლეთ როგორ რა დროს უნდა გადავაწოდოთ მიკროფონი და რა დროს უნდა მივიღოთ. ვისწავლეთ კამერებთან მუშაობა. აი ხა ნახე დგას კამერები, აი ახლო კადრი, შორი კადრი, შენ ხვდები ხო როგორ უნდა იმუშაო? ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ვისწავლეთ ასევე წერითი კულტურა, რომელზეც ვმუშაობთ, ხო? ძალიან კარგად ვწერთ, ძალიან კარგად ვსაუბრობთ, ასევე ვსაუბრობ ბგერებზე ვმუშაობთ, ვმუშაობთ დიქციაზე, რომელიც შენ ძალიან დაგეხმარა. მე მგონია, რომ იმის გარდა, რომ ჩვენ ეკრანზე და კამერასთან ვიმუშავებთ, ძალიან ბევრ რამეს ვისწავლით, ხო? კარგ. რაც შეეხება პროექტებს, პროექტებში, გადაცემებში, გადაღებებში ძალიან ხშირად მივიღებთ მონაწილეობას, ეს იქნება განათლების პროექტი, ეს იქნება კულტურის პროექტი, ძალიან ბევრი ღონისძიებები გვექნება. ამასთანავე ერთად გვექნება წლის შემაჯამებელი დასკვნითი ღონისძიება, რომელიც ტრადიციულად აქვს ხოლმე ინკოგნიტოს და წერს განსაკუთრებულად ძალიან ბევრი სკოლა მიიღებს ამ პროექტში მონაწილეობას და მე ამით ძალიან ბედნიერი ვარ და ასევე ყველაზე მთავარი რაც არის, ძალიან ბევრ ქვეყანასთან გვაქვს, ასე ვთქვათ, მემორანდუმი გაფორმებული, რაც ყველაზე მეტად აინტერესებს თქვენ თაობას. ამჯერად დაგეგმილი გვაქვს ბარსელონაში და თურქეთში მოგზაურობა მემორანდუმის სახით, ასევე საბერძნეთში, იმიტომ რომ ძალიან კარგად ქალბატონ დარეჯანს ვეწვიეთ და ალბათ იცი, საზღვარგარეთ ძალიან ბევრი ცენტრია გახსნილი. ასევე ვიყავით მილანში, სადაც ვეწვიეთ ქართულ ცენტრს და ეს ყველაფერი, აი ეს მოგზაურობა, ეს სიუჟეტების გაკეთება, ეს გადაცემები მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ აი ყველაფერი შეღავათიან ფასებში, მაგრამ საინტერესო პროექტების სახით განვახორციელოთ და მე მგონია ძალიან ბევრი კარგი თაობა შემოგვერთდება და ვიმოგზაურებთ მსოფლიოს გარშემო. მოკლედ, მშობლებო და ბავშვებო გთავაზობთ ძალიან კარგ პროექტებს, განხორციელებას, აი იმის გარდა საზღვარგარეთიდან მომზადებულ სიუჟეტებს და მოკლედ მსოფლიო უნდა იყოს წარმატებული ინკოგნიტოელების და რა თქმა უნდა 61 სკოლა შემოუერთდება ამ ყველაფერს და ელენიკო ერთ-ერთი სახეა ამისა, იმიტომ რომ საოცარი თვალები, საოცარი ფერი, საოცარი გარემო და საოცარი აურა და მაგარი გოგოა მოკლედ რა გისმენ. როგორც გავიგე, ჩვენ სტუდიაში იმის გარდა რომ მოვამზადებთ გადაცემებს, მოგვიწევს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში გაცვლა-გამოცვლის პროგრამით მოგზაურობა. დიახ, სწორედ ამაზე ვისაუბრე. გაცვლა-გამოცვლის პროგრამით მოგზაურობა ძალიან ბევრს ნიშნავს, იცი, ელე. შეიძლება ესე ქვეყნების სანახავად ყველანი წავიდეთ, რატომაც არა, მე წავა, ვიღაცა წავა, დღეს ეხლა არაფერი არ არის შეზღუდული, მაგრამ როდესაც შენ მიდიხარ პროექტით, მიდიხარ საქმიანი ურთიერთობით, აი მაგალითად ქუჩაში გამოდიხარ და მიკროფონით, კამერით, შენით მუშაობ, შენით აკეთებ გადაღებას, ძალიან მნიშვნელოვანია, ხო ეს? აი ყველას მოგწონს, რატომაც არა, ხო ეს პროექტი? მე ძალიან კარგად მახსოვს ბარსელონაში ყველაზე პატარა ჟურნალისტი, 7 წლის მყავდა მაშინ ნინი მოცრაძე, რომელიც 150 სხვადასხვა ქვეყნის ჟურნალისტი იყო შეკრებილი, სადაც ფეხბურთელები უნდა მოსულიყო კამპ ნოუს ფეხბურთელები და ჩვენი პატარა ჟურნალისტიც იდგა და ძალიან ბედნიერი ვიყავი იმით, რომ დაახლოებით ერთ კვირაში საოცარი სისწრაფით გავრცელდა ნინი მოცრაძის ის კადრები პარიზის არხმა, ძალიან ბევრმა სხვადასხვა არხმა წაიღეს, რომ ეს პატარა გოგონა, რომელიც მიკროფონის სიმაღლეს იყო თითქმის, იდგა და ამ დიდ ჟურნალისტებთან ერთად აშუქებდა ფეხბურთელების მოსვლას. სწორედ ესეთი განსაკუთრებული მომენტები, რომ თქვენ თავად გააშუქოთ, იგივე საგრადა ფამილიაში სტუმრობა და იქ გადაღება მოვიპოვოთ და გავაკეთოთ, ძალიან ბევრი კარგი ნიუანსი შეგვიძლია, ასე ვთქვათ, ჩავწეროთ ჩვენი სკოლის ისტორიაში, ხო? დიახ. რა შეგვიძლია ამის შესახებ უთხრათ ჩვენს მაყურებელს? ამის შესახებ შეგვიძლია უთხრათ ჩვენს მაყურებელს ის, რომ შემოგვიერთდით, ნუ არ დავიგვიანებთ, და მიღება უკვე გრძელდება. ჩვენ გვექნება მეორე ცვლის ბავშვებთან დილის ცვლაში მუშაობა, ანუ დილით პირველის ნახევრიანი ჯგუფი, 12-ის ნახევრიანი, 11-ის ნახევრიანი, 2-ის ნახევრამდე იქნებიან დილის ჯგუფები, რომელიც მეორე ცვლაში სწავლობს და მეორე ცვლის ბავშვები, რომლებიც ვართ, ისინი უკვე ვიმუშავებთ დღის მეორე ნახევარში, პირველი ცვლიდან გამოვიდნენ გაკვეთილებიდან. გისმენთ. მინდა ჩვენი გადაცემა ტრადიციული სიტყვით დავასრულო. მაყურებლებო და ვეცდები ჩემი დიდი მონდომებით ინკოგნიტო სტუდიიდან ერთად წარმატებას მივაღწიო. თქვენთვის გადაცემაზე ვმუშაობდით 61 საჯარო სკოლის და სატელევიზიო სტუდიის ნორჩი ჟურნალისტი ელენე გორჯელაძე. გემშვიდობებით. გამშვიდობებით და ნახეთ, უბრალოდ აი ეს არის ეხლა აი ეს მოდელირებული გადაღება, რომელიც ჩვენ ამ წუთში სულ რამოდენიმე წუთში მოვაწყდეთ, გადასაღები მოეგანი, ხო? ანუ აქ არ არის ეხლა არც აფიშები, არც დიპლომები, არც მერე უკვე რო გალამაზდება ეს ყველაფერი, საოცარი სანახაობა იქნება, ხო? თუმცა მე ვფიქრობ, რომ დამეთანხმება ალბათ მაყურებელიც, რომ ელენე არის ერთ-ერთი საოცარი გოგო, რომელმაც მართლა კარგად გაართვა თავი დღევანდელ გადაცემას. მოკლედ გემშვიდობებით, მე და ელენიკო და ვფიქრობ 61 საჯარო სკოლა ძალიან ბევრი ბავშვი შემოგვერთდება მალე და სწრაფად, ხო? და დავიწყებთ იმ გადაცემების გაკეთებას, რომელიც ჩვენ გვინდა. მაგალითად, გადაცემა ცნობილი ადამიანების უცნობი წლები, ანუ მათი ბავშვობის წლები, სადაც ვაპირებთ, რომ რუსთაველის თეატრის თითქმის ყველა მსახიობი ჩავწეროთ და მათთან მოვამზადოთ მათი ბავშვობის წლების ისტორიები გავიგოთ. მოკლედ, გემშვიდობებით მე და ელენიკო და დროებით. ნახვამდის. მაშინ, როდესაც ტელევიზია ინკოგნიტომ თურქეთის ერთ-ერთ ულამაზეს ქალაქ მარმარისში მომოგზაურა, ვერც კი წარმოვიდგენდი თუ მსგავსი ბედნიერება კვლავ მეწვეოდა. და აი ახლოს, ზუსტად ერთი წლის შემდეგ მე დეჟავიუს გრძნობა მეუფლება. ისევ დიდი ავტობუსი მოკეცილი ფეხებით ძილი, კამერა, საყვარელი ადამიანები და რაც მთავარია, ოქროსფერი პლაჟისა და ვარდისფერი ოცნებებისაკენ მიმავალი უზარმაზარი თეთრი გემი. მე მივდივარ რომში. მე ვენეციაში მივემგზავრები. მე კი ნიცას დავიპყრობ. მე კანში კინოფესტივალს გავაშუქებ. მე პარიზში მივდივარ. მე ბარსელონაში მივდივარ. ურა! მე კი ერთ კვირას გავატარებ ულამაზეს სასტუმროში ქალაქ ლორენტეში. ჩვენ ინკოგნიტოელები ვართ და ევროპას დავიპყრობთ! გეზი ვენეციისაკენ ავიღე და აი ახლაც, როდესაც გაფართოებული და აღფრთოვანებული თვალებით ხმელთაშუა ზღვის მოლიბლივე ტალღებს უძგერ, ბოლომდე მაინც ვერ ვიჯერებ, რომ სულ ცოტა ხანში ვენეციის ულამაზესი და უძველესი კადრებით ჰგმობა შემეძლება.